ავტომობილი დადგება და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი აჭარელი შეიძენს უკვე აქ ავტომობილს. ანი, შენ ქუთაისში თითქმის ყოველ მეორე მესამე დღე ბათუმში ყიდიდი ავტომობილებს, ხო? მე გუშინ წინაც აჭარაში გამოვუშვი ავტომობილები და ძირითადად ძალიან ბევრი მომხმარებელი აჭარაში მყავს და ჩემო მომხმარებლებო, მოგიწოდებთ, რომ ყველანი გახსნაზე ჩვენს გვერდით იქნებით, რა თქმა უნდა, და გელოდებათ აი ძალიან კარგი სიურპრიზები, ძალიან ახალი ავტომობილები, საჩუქრები, გათამაშებები. შემდეგ დავაანონსოთ ბატონო გელა, მაგრამ ეს არის ავტომაღაზია. ეს არის ავტომაღაზია, აქედან არის შესასვლელი, აქაც გარეთაც ავტომობილები დადგება, აქ არის მთლიანად იქნება სერვიზი, უყურეთ როგორ არის. ელექტრომობილებისთვის და საწვავზე ბენზინს რო ვიძახით, მომუშავე ავტომობილებისთვის და ნებისმიერისთვის არის მთავარი რა, სერვიზი, ხო? სერვიზი და კომფორტი, რაც უყურე როგორ არის. ავტომობილს როცა იყიდი, ეს არის რკინა. რო გაფუშნდეს პატრონი უნდა, ხო? და ჩვენ ამას 40 წელია ვაკეთებთ და რაც შესაძლებელია ყველაფერს ვაკეთებთ. ამ ავტომობილის პატრონი ვინ არის ბატონო გელა? ვისია? შენ ზიხარ და მე მეუბნები ვისია? თუ შენ ზიხარ ამ ავტომობილზე, შენია, ხო? მე პირადად საბოლოო რემონტის დასრულებისას პირველად ჩამოვადი და მართლა გაოგნებული ვარ, მიუხედავად ჩვენი არასამუშაო და გადატვირთული გრაფიკისა, ჯერ კიდე უკვე შემოსასვლელში იგრძნობა და ამ ცენტრის სიკაშკაშე და მიხარია და აი ერთი სული მაქვს და შემიძლია ვთქვა, რომ წუთებს ვითვლი და დღეებს და წუთებს ვითვლი უფრო სწორად, როდის გაიხსნება ჩვენი ცენტრი და აი აქეთ მოდი ისა. ჯერ არა იქნება საოცარი. აქეთ შეხედეთ, უყურე. BYD, ჯეტური, ჩანგანი, ზიკერი და დანარჩენი სხვა ავტომობილები კიდევ, რაც თბილისშია და ბათუმშია. ამ ცენტრის გახსნას ბევრი ადამიანი ელოდება და დაახლოებით უკვე ავტომობილები შემოდის თბილისში, გავრეცხავთ და დავაყენებთ დაახლოებით 10 დღეში უკვე ჩვენ ბათუმის სულ მალე გვექნება გრანდიოზული გახსნა, როგორც ახლა როგორც ჩვენ შევპირდით ჩაქვის ახალგაზრდებს, გვინდა რომ ახალგაზრდები დასაქმდეს და ჩვენ არავის არ ჩამოვიყვანთ, ყველანი იქნებიან ჩაქველები. ერთის ორი ადამიანი დღეს ავიყვანეთ და ორივე არის ჩაქველები. აი აქ არის ძალიან დიდი ტერიტორია და აქ იქნება, როგორც იქ არის შენობა, ცალკე ერთი შენობა იქნება კიდევ ავტომობილებისთვის, ცალკე ბრენდისთვის. რაც შეეხება იმ.